საქართველოს ევროკავშირ შორის გაფორმებული ასოცირების შეთანხმება დღეიდან სრულად ამოქმედებულია. 2016 წლის 1 ივლისს ამოქმედებულ მუხლებს შორისაა საგარეო დაუსაფრთხოების პოლიტიკასთან დაკავშირებული ნაწილი, სადაც მხარეები კიდევ ერთხელ ადასტურებენ მათ ერთგულებას ტერიტორიული მთლიანობის, საერთაშორისო დაღერებული საზღვრების ურღვევობის, სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის პრინციპების მიმართ. გარდა ამისა, სრულად ამოქმედდა მუხლები, რომლებიც დაკავშირებულია პერსონალურ მონაცემთა დაცვასთან, ასევე ძალაში შევიდა შეთანხმების ორი დარჩენილი დანართი, რომლებიც ეხება განათლების და ახალგაზრდ დობის მედიის სფეროებში თანამშრომლობას. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განმარტებით ევროკავშირსა და საქართველოს შორის ურთიერთობებში თვისობრივად ახალი ეპოქა იწყება, რაც საქართველოსთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. დღეს უკვე საქართველო ფაქტიურად ევროპული წესრიგის ნაწილი გახდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გამომდინარე იქიდან, რომ მთელი რიგი რეგულაციები, მთელი რიგი შესაძლებლობები იხსნება საქართველოსთვის, მათ შორის კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროპულ ბაზარზე. თუ დღემდე იყო პირობითი დაშვება საქართველოს ევროპულ ბაზარზე, დღეიდან უკვე ფაქტიურად ღიაა ეს ბაზარი. პოლიტიკური კუთხით ჩვენ ვაგრძელებთ იმ რეფორმების დღისასწაულს, რომელიც გაგვაჩნია, და სულ ახლო მომავალში შევათანხმებთ შემდგომ სამწლიან გეგმას ასოცირების დღისასწაულიდან გამომდინარე.